დღეს არ გარდაცვლილა, შემთხვევიდან მე7 დღეს გარდაიცვალა და როდესაც მე3 დღე იყო ზუსტად შემთხვევიდან გასული, როდესაც კომპანიის მაშინდელი დირექტორი მოვიდა ჩვენთან და მან ის რო გვიხსნიდა რაღაცებს, აი კამრებზე მაშინაც კი ახსენეს, აი ეს კამრები რო აი რომ მოედი გული შემეწოხდა, ესენი ძირს ეყარენ კამრები აქეთ ეყარა და ჩემთვის მართლა კითხვა გაჩნდა და სულ მიდახომე დავსვა რომ რას ქვია კამრები ეყარა. იმ კამრებს თუ უნდა დაეცა, უნდა ჩამოკიდებული ყოფილიყო და არა ძირს დაყრილი. მე11 სართულზეა ეს კალათა გაწყვეტილი და რომ წყופיლიყო დამბული, მგონია რომ მათი სიცოცხლე ვერ ვფიქრობ იმ რანაირად შეძლო და გადარჩენილიყო, იმიტომ რომ ის წნევა და ის ინერცია არ ვიცი მოკეთ რამდენად გაუძლებდა, ან რამდენად გამართული იქნებოდა ან ეგ ყველაფერი. ოჯახი ცხოვრობდა ქერით და ჩემი მეუღლე იყო ერთ-ერთი იქიდან გამომდინარე ბავშვის დამტოვებელი, არავინ არ ყავდა და მხოლოდ ჩვენ ვზდიდით. ჩემი მეუღლე მუშაობდა და მე ყავი ბავშვთან. მისი გარდაცვალებით მოხდა ის, რომ ვეღარ გადავიხადე ქირა. დღემდე ცხოვრობ ჩემს ნათესავთან, მამინდასთან. მე და ჩემი შვილი დავრჩი თუ სახლკარის გარეშე. ძალიან ძიმე პრობლემების წინაშე დავდექი ამ ხნის მანძილზე. ძალიან მჭირს ილიას უჩემოთ, ჩემზე დამოკიდებული, რომ მივდივარ თუნდაც ერთი დღეთ. გონია რომ მეც აღარ დავბრუნდები, სულ მაგას ეძახის, რომ ხო არ დამტოვებ და ხო მოხარ. თუ ისინი არიან დამნაშავეები რამეში, მათ გარდაცვალებით აგერს უნდათ პასუხი, დაისაჯნენ ხო? მაშინ რატომ არ უნდა აგონ მათ პასუხი და რატომ არ უნდა აიღონ ის პასუხის მიგებლობა, ის ელემენტარული პასუხობრივობა, რაც შეიძლება შეუძლიათ გააკეთონ თუნდაც აი დედებისთვის, ბავშვებისთვის. ჩემი შვილი რო არ ყოფილიყო და რომ ყოლოდა მეთქი ამ ამბავს, აი ასე არ შევაწყალავდი თავს როგორც დღეს, მაგრამ დღეს მგონია რომ აი ასე ჩემ გზაზე უნდა დადგეს ბევრი ადამიანი და და მგონია რომ აი ამ გზით ვაიძულებთ მათ რომ ნაკლები ადამიანი მოკვდეს. ჩემი თავარი მიზანი მართლა იგი იყო და ადრე ვთქვი და მე უსვო ხოლმე ჩემს ნათქოს რომ აი გარდაცვლილებსაც ჭირდება სამართალი ესეთი ამ მომენტიტე და თავში და მართლა ასე მგონია ის ვინც ვერ დაიცავს თავს, მე მგონია რომ ყველას უნდა ის უნდა დაიცვას.